საერთოდ ქართული საზოგადოების მიმართ, რომელმაც გამოიჩინა საკმაოდ ისეთი მოქალაქეობრივი თვითშეგნება მაღალი და ის მივიდა არჩევნებზე, მივიდა იმედით, მივიდა რწმენით, მივიდა საკუთარი არჩევანით, ну ზოგი ისე ზოგი ასე რა თქმა უნდა და მე ვფიქრობ მივიდა ცვლილებების მუხტითაც ყველაფერთან ერთად. ამიტომ თუ რამე ითქმება პირველ რიგში და პირველი ამ დღისადმი, ეს არის მადლობა იმ ამომრჩეველს, რომელმაც მიიღო ჩვენი მრავალჯერადი თხოვნა თუ მოწოდება და მაღალი აქტივობა დააფიქსირა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში. კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჯერჯერობით შედეგები არ ვიცი, მაგრამ საუბრობ კონკრეტული ოლქის მასშტაბით. რაც შეეხება მეორე მომენტს, წეგანა ქალბატონი შორენა შავერდაშვილი საუბრობდა და ძალიან სწორი ფორმულირება თქვა, რომ არჩევნები ეს არ არის ერთი დღე. არჩევნები ეს არის არჩევნების დღემდე პერიოდი, ეს არის არჩევნების დღე და ეს არის არჩევნების შემდგომი პერიოდი. ამიტომ, როდესაც საუბრობთ ჩვენ არჩევნების, ასე ვთქვათ, დადებით უარყოფითობაზე, ეს ციკლი სრულად უნდა დამთავრდეს. ჩვენ უნდა შევაფასოთ, როგორც არჩევნების წინა პერიოდი, თანაბრობა, მედია თანაბრობა, ადმინისტრაციული რესურსი, ასე შემდეგ კანონმდებლობა, ადმინისტრაცია და ყველაფერი. შემდეგ თავად არჩევნების დღე და შემდგომ უკვე შემდგომი პერიოდი. როგორ მოხდება იმ ხმების დაცვა, როგორ მოხდება იმ ოქმების გამოტანა და შემდეგ ამის საფუძველზე მსჯელობა, ვინ მოიგო, ვინ წააგო, ვინ ლიდერია და ვინ მეორე ადგილზე და ასე შემდეგ. ამიტომ მოდით მთლიანობაში არჩევნების შეფასებას ახლა მე ნუ მომთხოვთ, იმიტომ რომ ვერ გავაკეთებ და არ გავაკეთებ, იმიტომ რომ მთლიანად ეს ციკლი არ დამთავრებულა. მაგრამ არჩევნების წინა პერიოდთან დაკავშირებით ჩვენ ბევრი გვისაუბრია, მათ შორის კანონმდებლობაზე, ადმინისტრაციაზე, მედია თანაბრობაზე, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე, ეს ყველაფერი წასულია. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით მე მინდა ერთი რამ გითხრათ, რომ უკიდურესად არა ჯანსაღი და არა სასიამოვნო გარემო იყო საარჩევნო უბნების მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს იყო ჩვენ გვეგონა აგიტატორებს? ხო, ეს ჩვენ გვეგონა, რომ რაღაც ეს კონტექსტიდან იყო ამოგლეჯილი და ცალკეულ ადგილებზე ხდებოდა, მაგრამ დაახლოებით 9 საათში ყველაფერი ნათელი გახდა, რომ თბილისის ყველა ოლქში აბსოლუტურად და მე ვფიქრობ დიდ ქალაქებშიც ანალოგიური მომენტი იყო, რამდენადაც მაქვს ინფორმაცია. ეს იყო აგიტატორების მობილიზაცია და პრინციპში ეს ცნობილი გახდა ჩვენთვის მას შემდეგ, რაც გუშინ ბატონ პავლე კუბლაშვილი გამობრძანდა და გვამცნო, რომ არ გაგიკვირდეთ, ასეთი აქტივობა იქნება. ხო, რაში იყო საქმე? თუმცა რა უნდა მოყვე, ხო, თავად ნახეს დღეს ვინც მონაწილეობას იღებდა არჩევნებში, თუ რა ატმოსფერო იყო. შენობაშია გახსნილი უბანი, ხშირ შემთხვევაში 2-3 ერთშენობაში და მის ეზოში, არა ეზოს გარეთ, ან შორს ან მიმდებარე ტერიტორიაზე ან ასე შემდეგ, იქვე ეზოში, ხშირ შემთხვევაში კარებთან დგანან 5, 10, 15, 20, მე მაგალითად ერთ კონკრეტულ შემთხვევაში დავთვალე 27 ძირითადად ქალბატონები სიებით ხელში, რომლებიც გარკვეულ ფსიქოლოგიურ, მორალურ თუ სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, გინდა არ გინდა ზეწოლას ახდნენენ კონკრეტულ ამომრჩეველზე. სულ რომ არ ყოფილიყავი იმ სიაში დაფიქსირებული ადამიანი, უბრალოდ არასასიამოვნოა, როდესაც მიდიხარ შენი მოქალაქეობრივი ვალის მოსახდელად, არჩევანი უნდა გააკეთო და ამ დროს ხდება ფაქტიურად ჯარი 100, 200, 300 ლარიანი ქალბატონების, აგიტატორების, რომლებიც ამ დაფინანსებას იღებდნენ, როგორც აგიტატორები, ვიცი რომ 300 ლარიანი აგიტატორები ყავდათ კორპუსში და 120 ლარიანი იყო, 100-120 ლარიანი იყო სადარბაზოებში. ანუ შეურაცხყოფა რომ არ მომიყენოთ ამ ადამიანებს, ადამიანები ანაზღაურებადი. ანაზღაურებას გული. ანაზღაურებას გული, აბა ეხლა შევარავნავი გულის ხმა, როგორ გეკადრებათ. ანაზღაურებადი აგიტატორები ხო? ეს ადამიანები იღებენ ამ თანხას. რა თქმა უნდა, ამაზე ხომ ბევრს საუბრობთ, ჩვენ რო თვე უშდებოდათ 1.8 მილიონი, მთლიანობაში დაუშვათ, დაუშვათ რაღაც აგიტატორების ნაწილში 3.5 მილიონი, მთლიანად 35 მილიონი და ასე შემდეგ. ეს ბევრი ინფორმაცია მოგდიოდა, ეს თბილისია. მოდით ერთი წუთით ამას თავი დავანებთ. ეს ადამიანები იყვნენ ანაზღაურებადი, რომლებსაც ჰქონდათ მოტივაცია, რომ არჩევნების დღე შეესრულებინათ ის სამუშაო, რასაც ჰქვია გაკონტროლება არჩევნების დღემდე მათი მხარდამჭერების მოსვლისა და შემდეგ ამ მხარდამჭერების მხრიდან არჩევანის გაკეთება არ გაკეთებისა. ახლა ეს ყველაფერი მე რატომ ვთქვი? ჯერ ეს ერთი, რომ თავისთავად ატმოსფეროს ამახინჯებს, ხომ? თავისუფალ ატმოსფეროს, დემოკრატიულ ატმოსფეროს, ობიექტურ ატმოსფეროს ამახინჯებს ეს გარემო. მაგრამ მე გითხარით და გთხოვეთ, წერა, რომ ცალკე ვისაუბროთ მეთქი exit poll-ებზე. რა არის exit poll? Exit poll ეს არის გამოკითხვა ამომრჩევლისა, რომელმაც უკვე გააკეთა არჩევანი, გამოვიდა შენობიდან, მას ხვდება კონკრეტული პიროვნება და ეკითხება, ვის მიეცით ხმა. პასუხიდან გამომდინარე, ეს ყველაფერი გროვდება, ნუ ყოველი მეათეა თუ ყოველი მეასეა თუ ერთი დაუშვათ სამი უბნიდან ერთი და ტექნოლოგია არსებობს.
და სათხდება ეს ყველაფერი. წარმოგიდგენია თქვენ, მე ხმა მივეცი საბურთალოზე 61 ოლქში უბანზე უკაცრავად და მოვიარე დღეს ყველა უბანი აბსოლუტურად იმ ოლქისა, სადაც მე ვიყრიდი კენჭს. ელემენტარულად იქ გამორიცხული იყო ეგზიტ პოლის ჩამტარებლებიც ნახე მათ შორის. წარმოიდგინეთ თქვენ რომ მე თქვენ გეკითხებით ვისმეა სიტყვა და გვერდით გიდგას 5, 10, 15 ადამიანი რომელიც ყურს გიგდებთ ვისმეა სიტყვა და ეს ადამიანები სხვადასხვა ფორმით დამოკიდებულები არიან ამ აგიტატორებზე. ზოგი სახელმწიფო სექტორში მუშაობს, ზოგს რაღაც წვრილი ბიზნესი აქვს, ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შიშის სეგმენტი და ფაქტორი. შიშის სეგმენტიც იყო, გაუმჟღავნებლობის და დაფარულობის რაღაც მომენტიც იყო. არ უნდათ ახლა აქამდე მოიტანეს თავი რომ რეალურად დააჯერეს ნაციონალების აგიტატორებს რომ ისინი არ არიან ოპოზიციაში და ახლა ბოლო მომენტში ხომ არ გამოაშკარავებდნენ თავის სიტუაციას. ამიტომ როდესაც საუბრობ ჩვენ რამდენად უნდა ვენდოთ ეგზიტ პოლებს. წარმოვიდგინოთ ის გარემო, სადაც ჩატარდა ეს ეგზიტ პოლი. ახლა რა არის კიდევ ეგზიტ პოლთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი თემა? ალბათ იცით, უბრალოდ მინდა დამეხმაროთ, ან დამეთანხმოთ, ან არ დამეთანხმოთ. ვინ შეუკვეთა ეს ეგზიტ პოლები? ტელეკომპანიებმა რუსთავი არის. ტელეკომპანიებმა, მე ამას ხაზგასმით ვამბობ, ტელეკომპანიებმა რუსთავი 2 და იმედი. ეს ერთი. არ ვაკეთებ შეფასებას, ტელემაყურებელმა თვითონ გააკეთო შეფასება. ვინ ჩაატარა ეს ეგზიტ პოლი? ორგანიზატორი ვინ იყო? ცნობილი რეიტინგული ამერიკული კომპანია, რომელსაც იმ ტექნოლოგიებში, რომელზედაც ახლა საუბრობდი, პრობლემა არ აქვს, იცის ეს ტექნოლოგიები. ვინ შეასრულა ეს ეგზიტ პოლი? შეასრულეს ქართველმა ადამიანებმა, რომლებიც იდგნენ იქ და კონკრეტულ ერთ შემთხვევას გეტყვით, რომელსაც მე თვითონ გადავაწყდი იმ ოლქში, სადაც კენჭს ვიყრი, რომ შესვლის დროს ეგზიტ პოლის ჩამტარებელ მამომრჩეველს უთხრა ხუთიანი შემოხაზე და გამოსვლის დროს იმავე ამომრჩეველს უთხრა ვინ შემოხაზე. და პასუხი მიიღო რომ ხუთი ნომერი შეიძლება. ამ ფაქტს თქვენ შეესწრებით. ანუ დიახ, მე შევეცარი პირადად საბურთალოს, უბრალოდ ვაკის საბურთალოს ნაწილში. ანუ ვაჟებშავილას კვარტლები, ნუცუბიძის პლატოები. ანუ, როდესაც საუბრობთ რომ ეგზიტ პოლი კარგია, ცუდია, ობიექტურია, არ არის ობიექტური, წარმოვიდგინოთ რა და გავიაზროთ რა გარემოში ტარდებოდა ეს ეგზიტ პოლი. ვინ შეუკვეთა ეს ეგზიტ პოლი? ვინ იყო ორგანიზატორი და ვინ შეასრულა ეს ეგზიტ პოლი? ამას წინათ იყო მაბატე. ამას წინათ იყო საუბარი NDI-ის კვლევებზე. ხო, NDI ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის წონიანი, გავლენიანი, რეიტინგული დამაჯერებელი თუ შეიძლება, მაგრამ ვინ შეასრულა ეს ეგზიტ პოლი? კავკასიის ინსტიტუტმა. ანუ ადამიანებმა, რომლებიც ჩვენს გვერდით ცხოვრობენ და ისეთივე გამოცდილება აქვს არჩევნების გაყალბება არ გაყალბებისა, როგორც სხვა დანარჩენებს, როგორც ხდებოდა ხოლმე. ამიტომ ეგზიტ პოლებისადმი მე ზოგადად კი არ მაქვს უნდობლობა. მე მაქვს უნდობლობა იმ გარემოდან გამომდინარე, რომელშიც სტარდებოდა ეს ეგზიტ პოლი და იმ დამკვეთ შემსრულებლიდან გამომდინარე, რომელიც მე თქვენგან წაღან მოგახსენებ. აქედან გამომდინარე. მე ვერ ავიღებ ვერანაირ მონაცემს, ვერც იმას, რომ ნაციონალურ მოძრაობას ამდენი პროცენტი აქვს, გიგი უგულავას იმდენი პროცენტი აქვს, რომ ალიანსი არის მეორე ადგილზე და ლიდერობს ოპოზიციის შორის და ვერ მივიღებ ელემენტარულად, იმიტომ რომ ის ეფუძნება აბსოლუტურად არასანდო მონაცემებს. სწორედ ამიტომ ჩვენი ალიანსის, ჩვენი ბლოკის ლიდერმა ირაკლი ალასანიამ, ყველა ლიდერმა, დათო გამყრელიძემ, დავით უსუფაშვილმა, სალომე ზურაბიშვილმა, სოზარ სუბარმა ერთი რამ მოუწოდა დღეს, რომ იტყვიან 9-5 წუთზე ყველა საკუთარ კომისიის წევრს თუ წარმომადგენელს თუ ასე შემდეგ. მაქსიმალური ყურადღება და მობილიზაცია უბნებზე. როდესაც უბნიდან გამოვა ოქმი, აი მერე ვისაუბროთ პროცენტებზე, ლიდერებზე, ვინ წინ არის, ვინ უკან არის, მაჟორიტარზეა საუბარი, მერზეა საუბარი თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ ის არის დოკუმენტი. მეც მინდა ვისარგებლო ახლა ამ შესაძლებლობით. მართალია, მათ ახლა ამისთვის არ ცალიათ რომ მაესტროს უყურონ, მაგრამ შეიძლება რაღაც მანქანა მექანიზმებით მიუვიდეთ ეს ინფორმაცია, რომ არჩევნების ბედი, რა თქმა უნდა, არჩევანის ბედი უკვე გადაწყვეტილია, მაგრამ არჩევანი, გაკეთებული არჩევანის დათვლის ბედი ახლა წდება და ჩათვალეთ რომ ეს ეგზიტ პოლი მახინჯ გარემოში ჩატარების გამო და არაპროფესიონალების, ხშირ შემთხვევაში ტენდენციური ჩამტარებლების გამო, ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება მსაზღვრელი, იყავით ფხიზლად და მაქსიმალურად შეეცადეთ. დავიცვათ ყველა ხმა და ოქმებით ვისაუბროთ შემდეგ. გასაგები, ანუ პოლიტიკურ შეფასებებს ვიდრე ოქმების შედეგები უფრო არ გამოცხადდება, როგორც მე მივხვდი, ალიანსი არ გააკეთებს. მაგრამ ბატონ მამუკა, ეს ობიექტური. კი ბატონო, ბატონ მამუკა, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობამ უკვე, ესე ვთქვათ, ერთგვარი ზეიმიც მოაწყო ამ ეგზიტ პოლების შედეგების გამოცხადების შემდეგ. პრეზიდენტიც იყო მისული და გარკვეულწილად შეგაწყვეტინოთ და გაგახსენოთ
2003 წლის 2 ნოემბერი. დიახ. მაშინ ნაციონალურმა მოძრაობამ თავისი